რომაი ძულებ თელი ჯგუფი უკან მივაბრუნავ. ე, მოიცადეთ, დაბრუნდით. იმის პოვნა მიდა სადაც სინათხე. მომდენს რატომ ნერვიულობს? ასე არ ვარ. იქნებ ჩიტება და ასპინტეს. კომერსა ჩემო მგონია კიდე ყურა. აკეთ, აკეთ. აი, დიდი მადლობა. უბრალოდ არ გაიძრე. ე, თქვენ ორნი. დავიდა ხარ, დავიდა ხარ. კონი დაგვინა. აღარ აღვნა. ვითომ მაგარ ვარ. მაგარ ვარ, არ ვარ. ჩუმად რას აკეთებ? შენთვის რომ რაფები თქვა, ჩუმად გითხარი არ მეკეთე. ხვარ შეგჯობა რა? მოგეწონებით, აქ ოთებულები ვართ. განცარიელი ტვინი და ჩიქები. დიდიდან სუნი გვაქვს, ძალიან ცუდი სუნი. გამხმარი გოდი. შეერებივით ფეხები. დიდი ცხვირი. გოდი ამჯერად ზეთმედი ფგივიდა. კარგი, მაპატი. იჯება. თანაც შენი ჩემსა ზედიდია. მე არ ამის ჯამ. რისეული საქციელია შენგან. მე რატი მქვია? ეს ჩემი ძმა. როგორ არის საქმე დათო? ასე ნუ მეძახე. მოდიში. ბატონო დათო? არა, ანუ დათვი არ ვარ. დათვები მძულს. კარგი, ხო. დიდი თავი ხარ. რომელიმე მიცით სინათლე დედამიწას სადეხება? არა. არა, მოდიში დათო, თუ თავო. თავი არ ვარ. მე დათვი ვარ. ანუ დათვი არ ვარ, კაცი ვარ. უეცრად დათვად გადავიქეცი. მაგიურად. მე ჩემმა ძმამ წაში ამიყვანა და გიჟია. გეზუნ ჰაიდ. არა, ქრისტორტი. კარგად ხარ? არა. ეს დათვი გიჟია. რატომ არ გესმით? გიჟი არ ვარ. მე ვინ თქვა რომ ხარ? ჩვენ გესმის. გესმის? უეცრა, არც ჩვენ ვართ ჩრდილოეთის ირმები. არა, არა, ჩვენ ციყვები ვართ. ხო, მშვენიერია რა. სინამდვილეში ის არის ციყვი, მე კიდევ სუფთა სისხლის სამურავი ვარ. ამეშევ შეხედე. ცოტა მოსუნთქე. ბრიყვირმებს საერთოდ რატომ ველაპარაკები? არა, ჩვენ ხომ ციყვები ვართ. სამურავი. შემეშვით, თვითონ ვიპოვე.